საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ დღეს სტუდენტებთან მორიგი საგანმანათლებლო შეხვედრა გამართა. გიორგი პაპუაშვილი ამჯერად ქობულეთის საზოგადოებრივი კოლეჯის ახალი ტალღის სტუდენტებს შეხვდა. ერთსაათიან ლექციაზე გიორგი პაპუაშვილი ახალგაზრდებს სამართალწარმოების შესახებ ესაუბრა. დიალოგი კონკრეტული кейსების განხილვით წარიმართა. საუბარი ასევე ადამიანის უფლებებსა და ძალადობის თემას შეეხო. სტუდენტებმა ლექციის პარალელურად სასამართლოს შენობაში არსებული გამოფენაც დაათვალიერეს. კონკრეტული ინფორმაციები მივიღეთ ადამიანების უფლებებზე. კერძოდ რისი უფლება გვაქვს ქალბატონებს, რისი უფლება აქვთ მამაკაცებს. ვისაუბრეთ საკონსტიტუციო სასამართლოს სამართალწარმოებაზე. ძალიან გვაინტერესებდა აქ მოსვლა და ძალიან მოხარულები ვართ აქ მოვედით, პირადად გავიცანით ბატონი გიორგი და ვიმედოვნებთ, რომ კიდევ უფრო მეტ რამეს გავიგებთ და შევისწავლით. ეს შეხვედრა იმით იყო კიდე საინტერესო, რომ აი უკვე ბოლო 2 კვირა არის ჩვენთან მოდიან არა მხოლოდ იურისტი სტუდენტები, არამედ ახლა ის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, ახალგაზრდები, რომლებიც დაინტერესებული არიან საკონსტიტუციო სასამართლოს საქმიანობით, ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე სამართლებრივი რეფორმით, კონსტიტუციონალიზმის საკითხებით პრობლემა, ამიტომ ეს არის განსაკუთრებით საინტერესო. არა მარტო მათთვის ალბათ, არამედ ჩვენთვისაც საინტერესო თუ რა საქმიანობა, როგორ ხედავენ ზოგადად საკონსტიტუციო სასამართლოს როლს თვითონ ქვეყანაში ადამიანის უფლებათა კუთხით მდგომარეობას და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საინტერესოა და ეს პრაქტიკა გაგრძელდება. სტუდენტების ძალიან დიდი ინტერესია იმასთან დაკავშირებით, რა საუბრებიც გაიმართა ბატონ გიორგის და მე ვფიქრობ, მსგავსი ტიპის ღონისძიებები ნამდვილად სასარგებლო იქნება ჩვენი ახალგაზრდებისათვის.